ამ განცხადების ადრესატი არ არის არც ერთი პოლიტიკური პარტია და არც ერთი პოლიტიკოსი. და ამიტომაც მივმართავ მის უდიდებულესობას ქართულ ხალხს. 4 ოქტომბერს დღის 4 საათზე ვიკრიბებით რესპუბლიკის მოედანზე. ვატარებთ ეროვნულ კრებას, ვიბრუნებთ რეჟიმის მიერ მიტაცებულ ქვეყანას და ხმას ვაძლევთ საქართველოს განთავისუფლებას. ივანიშვილს უნდა ჩამოვართვათ უკანონოდ მითვისებული ძალაუფლება და დაუბრუნოთ ხალხს. 4 ოქტომბერი არ იქნება უბრალოდ პროტესტის თარიღი, ეს იქნება ისტორიული გამარჯვების დღე. ასე რომ 4 ოქტომბერი ცხადდება ივანიშვილის მშვიდობიანი დამხობის დღედ. მოემზადე საქართველო, ბრძოლა ბოლომდე. მოგესალმებით მეგობრებო. ასეთი მდგომარეობა და შანსი საქართველოს ის ისტორიაში არასდროს არ ქონია. რეალურად გაიღო ყველა ჭიშკარი, სწორედ ის ჭიშკარი, რომელზეც ჩვენ მოცნებობდით, როცა ვფიქრობდით საქართველოს დამოუკიდებლობაზე და თავისუფლებაზე. და სწორედ დღეს, როდესაც ყველაფერი ღია და თვითონ გველოდებიან და ჩვენი ოცნებები, რეალური ოცნებები შეიძლება ასრულდეს, სწორედ დღეს გვყავს აბსოლუტურად უზურპატორი, დამანგრეველი ხელისუფლება და ყველაფერი მიდის ინვოლუციის მიმართულებით, გრევის მიმართულებით, დამცრობის მიმართულებით. ამიტომ აუცილებელია ქართველი ხალხი გამოფხიზდეს 4-ში მართლაც 4 ოქტომბერს მართლაც გამოხატოს პროტესტი, ხაზგასმით, შევიკრიბოთ მოედანზე და მართლაც ჩავატაროთ ჩვენი არჩევნები, იმიტომ რომ საქართველო იმსახურებს იყოს ბედნიერი, საქართველო იმსახურებს კონდეს ბედნიერი მომავალი და საქართველოს მომავალი ახალგაზრდები იმსახურებენ ცხოვრობდნენ დამოუკიდებელ დიდებულ საქართველოში. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს საქართველოს დამოუკიდებლობას. გამარჯობათ, მოგესალმებით. ესე იგი, მე იმ რეგიონიდან გახლავართ, სადაც რეჟიმის პირობებში მიცხოვრია საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ რეჟიმი მიუხედავად იმისა, რომ მაშინ ჩვენ შორეულ წარსულზე გელაპარაკებით, უამრავი მცდელობის არჩევნების გზით რეჟიმი დაგვემარცხებინა, ეს შეუძლებელი გახდა. 13 წელი და 3 თვე მეურვეობდა ხელისუფლობდა ასლანაბაშიძე აჭარის რეგიონში. ბიძინა ივანიშვილს არ უნდა მივცეთ შანსი, რომ ეს რეკორდი მოხსნას. არადა ამ ზღვართან უკვე მისული ვართ. მე დარწმუნებული ვარ ძლიერი კონსოლიდაციით, რეალური კონსოლიდაციით, ყველა პოლიტიკური პარტიის, დასავლური პოლიტიკური პარტიების, არასამთავრობო სექტორის გაბედული ადამიანების კონსოლიდირებით რეჟიმი, რომელიც ნელ-ნელა ირღვევა და ჩვენ ამას ვხედავთ, ბოლომდე ჩამოიშლება. მე მგერავს, არაფერს არ გეგმავთ, მგერავს, რომ უახლოეს ხანებში დიდი გამარჯვების დღე დაიბადება.